რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის დავით შავლიაშვილის განცხადებით, მისი უწყების ბიუჯეტის 936 მილიონი ლარიდან 755 მილიონი უკვე დახარჯულია. ამ შესახებ შავლიაშვილმა მთავრობის სხდომაზე განაცხადა. მინისტრი წლის ბოლომდე დამატებით 150 მილიონის ათვისებას ვარაუდობს. ბიუჯეტი წელს იყო 916 მილიონი, აქედან 755 მილიონი არის უკვე დახარჯული, ნოემბრის მოჩვენებლით, ეს არის 91% დაახლოებით. წლის ბოლომდე ჩვენ ველოდებით კიდე დამატებით 110-დან 140 მილიონამდე დახარჯვას, ეს იქნება უკვე 95%-ამდე გავალთ. 93%-ზე მეტი რეალურ თანხასთან არაზუსტად ყოფილა ათვისება 2009 წლიდან დღემდე ეს იყო თანმიმდევრობით. ჩვენ შემთხვევაში სექტემბერში თვე ქონდა 100 მილიონი, ოქტომბერი ქონდა 125 მილიონი, ნოემბერი ქონდა 123 მილიონი და ანალოგიურად პარტიული შესრულება, ხო? თანაბრად მეტის დაახლოებით ბოლო წლების შესრულება.